Analiticas meure blokshi chemi stumari konkurentsiis saagentos khelmzvaneli Irakli Lekvinadze ikneba amastan ertad Parma bazarze da am bazarze shekmul vitarebazets vimshelebt da amastan mas shevakhsenebt noembris dasatsqitshi sakmian dilashi dadebul pirobas rotsa Irakli Lekvinadze mgvitkhra rom tslis bolomde randomime mtavar sakitqs gaasajaroebda pirveli farmatsiis bazris monitoringis shedegebi ikneba romlebits ukavshirdeba onkologiuri medikamentebis realizatsiis problemebs meure sakitqi kino teatrebis biletebis online realizatsiis tema, romelis tslis bolomde daikhureba, chven shualeduri gadaqvatilebit sasamartlom dagvikmaqopila shuamdgomloba da ert-ert kompaniis biletebis gaqidvis ekskluzivi ukve gauukmda 15 noembrande ki sabanko daqesebulebebshi sadazgvebo produktebis realizebis monitoringis shedegebs gamovaqveqnebt. Bolo ori shesrulebulia, angarishebits khelmisatsudomia webgwerdze farmatsiis bazris monitoringis velodebit chans, kulevis shedegebs sakartveloshi inovatsiurma oncologiurma medicamentebma chamoastro 13 dasakhelebis oncologiuri medikamenti jandatsvis saministrom soplios tsamqvani farmatseptuli kompaniya Roche-sgan pirdapiri shesqidvis gzit sheidzina shemdzile mogasmeninot is komentarebi rats saministrom tavad gavrtsela gaphonda khelshikvleba Novartis-dan romelis soplioshi ert-erti qvelaze didi medikamentebis tsarmoebelia aghnishnuli programis farglebshi medikamentebis sakartvelos mosakhleobat bevrad upro iapad miezodeba da khelmisatsdomi gaxteba programis mizamnia rom tlianat onkologiuri medikamentebi სახელმწიფომ დაფაროს ხელმისაწვდომ ფასად იმისთვის, რომ მოქალაქეებს აღარ უწევდეთ ლიმიტისებით საკუთარი ჯიბიდან მედიკამენტების დაფინანსება. ორი წლის წინ დავიწყეთ დიდი რეფორმები, რომელიც ფარგლებშიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელმისაწვდომობა მედიკამენტებზე გავგზავნოთ. ეს პროგრამა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რადგან ძირითადად ინოვაციურ და მაღალფასიან მედიკამენტებს ეხება. Programa კვლავაც გაგრძელდება, ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს რამდენიმე საერთაშორისო მწარმოებელთან და შემდეგ წელში ფიქრობთ, რომ სრულიად დავფარავთ ინოვაციურ მედიკამენტებს. Ეს ხელშეკრულება გაფორმდა 8 სხვადასხვა დასახელების მედიკამენტზე. Მედიკამენტები გახლავთ ონკოლოგიური დაავადებების სამართავი მედიკამენტები. ხელშეკრულების ფარგლებში მიღწეული სპეციალური ფასებითა და პირობებით პროგრამა საშუალებას იძლევა ონკოლოგიური პაციენტებისთვის მედიკამენტებით მოცვა გავაფართოვოთ და მათთვის წლის მანძილზე საჭირო მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა გავაუმჯობესოთ. Ნახოთ, რის გაზიარება შეძლებს ჩვენთვის დღეს ფარმაბაზრის მოკვლევებთან დაკავშირებით Irakli Lekvinadze. Მასთან ერთად შევაჯამებთ კონკურენციის სააგენტოს 2023 წელსაც. მოგესალმებით, ბატონო Irakli, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Რა თქმა უნდა, რაც ყველა საინტერესებს, ყველა ელოდება ამ ანგარიშს ფარმაცევტული ბაზრის მოკვლევასთან დაკავშირებით, სპეციფიკურად ამ შემთხვევაში, რაც ეხება ვთქვათ ონკოლოგიურ მედიკამენტებს, რის გაზიარება შეგიძლიათ ამ ეტაპზე და რა ეტაპზე თვითონ კვლევ ასწრებთ თუ არა, რომ ასე ვთქვათ წლის ბოლომდე პირობა შეასრულოთ. დიდი მადლობა ელენე, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მოგესალმებით, ვისარგებლებ შემთხვევით და ამდენ ახალ წელს მიულოცავ თქვენ გუნდს. Ჩვენს მაყურებელს და წარმატებულ 2024-ს გისურვებთ. მოკლედ პირობები ანონში ტარგეტ შემახსენეთ. მე მგონი სხვა გზა არ მაქვს დარჩენილი, რომ ყველაფერი გითხრათ, მაგრამ წლის ბოლომდე რამდენიმე დღეა დარჩენილი, ასე რომ უნდა დაველოდოთ, იმიტომ რომ შემიძლია გითხრათ, პრაქტიკულად დასრულებულია ფარმაცევტულ ბაზარზე ჩვენი მოკვლევა. უბრალოდ ნამდვილად ვერ გეტყვით შედეგებს, კიდე არის გარკვეული პროცედურები, რასაც გავდივართ და წინასწარ აი ეს თქმა იქნება ძალიან არაკორექტული. ჩემთვის 31 დეკემბერს არ დაამთხოვთ გამოგვეყნება. ძალიან საინტერესო შედეგები იქნება და ბუნებრივია თქვენც და თქვენ კოლეგებიც ამის შესახებ კი ბატონო, ისე ვთქვათ, გული მწყდება, მაგრამ მივიღებ თქვენს ამ პასუხს, როგორც ჩანს მეტკირკიც აზრი არ აქვს. მაგრამ კითხავთ, ისე ვთქვათ, თქვენს პასუხთან დაკავშირებით ამჯერად, ისე ვთქვათ, ჯანდაცვის სამინისტროს ბოლო განცხადებასთან დაკავშირებით, რაც არარეფერენტული ფასების მედიკამენტებს შეეხებოდა. იცით რა არის ეს ჩემი შემდეგი კითხვა თქვენთან მაქვს, უფრო მეტად როგორც ეკონომისტთან და არა როგორც კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარესთან. მოულოდნელი იქნებოდა იმის გათვლა, რომ თუ კი ფასზე ჭერი დაწესდებოდა ვთქვათ გარკვეულ რაოდენობაზე მედიკამენტების, ბიზნესი შეეცდებოდა, რომ ფასი იგაეზარდა, სადაც რეალურად ამის შესაძლებლობა ჯერ კიდევ აქვს.
Kibaton, jergi pasuhat rogurt economisti, șandec rogurt. Kibaton, auzilomat, mets, mets, kitrobi. Sagento, stauci domare, radhaunda rogesat, teba, gargol, șezvudua, da, teda, ceris, da, ceseba, da, seheba, am șemploviș, parmeci, bazar, da, referentul paseps, business rumel, am speruși, mokmedeb, holotus, șeit teba, monahus, regat alternativul, mimertule, bebi, sadat, in, șemcirebu, bogeba, stai, balanseps, sadat, ca am ceris, da, ceseba, de gargol, bogeba, sigheta. Eha, es referentul pasit sa bolo jamshi sa idang modisho, esari gaum dinare marse bolo vitare bide, nes chuan monitoring is ertert recomendatsia shi tsi zoro desa tsa sar zalan spec spiuri bazari, tak me heba medicaments, heba temas ro desa tsa bazar ze medicamente bi sak mod zuria da helm sa tsa tomoba shes vutuli arse bolo vitare bide, gaum dinare, am tom aset chem tkhoev shi dar amato chuan tan, beur Europu kwe ganashi, თავისუფალ პასტს არ მოქმნა გადახედილია და ის გარკვეულწილად შეზღუდულია. Თუმცა აი ეს პროცენტები ახლა რომ რაც თქვენ ისაუბრეთ, ეს არის რეალობა და ეს არის ფაქტი. სამინისტრომ რაც თქვა, ეს არის საბაჟო ღირებულებიდან საცალო ფასამდე მომხმარებლისთვის და პაციენტისთვის საცალო ფასამდე არსებული პროცენტული მაჩვენებელი. Ჩვენ როდესაც გამოვაქვამთ მონიტორინგის შედეგები, რამდენიმე მედიკამენტზე ჩვენ სრული მოწვა არ ჰქონდა და შერჩეული ჯგუფები ჰქონდა, მაგრამ იქაც აღმოჩნდა რამდენიმე მედიკამენტი, განსაკუთრებით სადისტრიბუციო რგოლში და არა მსხვილი ფარმაკომპანიების შემთხვევაში, სადაც 1700-იან და 1800-იანი ფასნამატი დავინახეთ. Თუმცა იმ მონიტორინგის მიზანი სხვა იყო და იქ ჩვენ მხოლოდ სისტემურ საკითხებს ვეხებოდით. Ehar adgan ce tema gamokveqnda, ek chventvis rogorc konkurentsiis eronul saagentostvis, ek tema sainteresoa im kutkhit, rom daushat ara im kutkhit, rom rato are magali pasnamati, imito rom patsamokna tavisuphalia da ratkomda tavisuphal bazarze tu produkti iqideba ik da konkurentsia bazarze sheileba arsebobdes magali an dabali an svadosva protsentiani pasnamatebi, magram tavari gasarkvebis sakitkhi, rasats chven unda gavtset pasukhi, chven miqebuli gvak. Am განცხადების შემდეგ დეტალური ინფორმაცია ჯანდაცვის სამინისტროსგან ვაანალიზებ თამიმართულებას და ეს ჩვენთვის საკმარისი საფუძველია რომ მოკლევ ამ მართულებით დავიწყოთ და ეხლა მიდის მოსამზადებელი სამუშაო. Თავარი გასაკვირი საკითხი რა არის? Რა ბაზარზე ხდება ესეთი მაღალი ფასწარმოქმნები? Ანუ უნდა ვნახოთ კონკრეტული მედიკამენტები. Unde au născut mati șemțulelebi, isari erti bazarze, cau șemțulelebi, dar tu ara arcevani, da, unde au născut schlada cu companie, poziție, bi am bazarze. Anu tu i care, magalta erti, șemontani, erti distributori, an ramdenime, da, dar dominire bulim dgomareuba, ai dominire bulim dgomareuba, spiro bepsi. Ai să te bagali pasna, ma te bișe izleba, e cos problemuri concurenței, scam de lucru, stai mimar tebeș. Ogunt, acum am dat cu erti ramero. Ce am făcut să pasuco gândește pe bici, să pasuco. Esminda găciuenot. Informația mea ce am făcut să trotăm. Ho, găciuenot. Dar zustat ai controlis monitorizat. Cu un ce gîzile trom și așa dat este copie SPS magali tad pasuco. Sădat, ei, sădat mat camu a cu un es. Sot cu at ischamun a toali da marge bici că dau tăcla mas. Cu un stă cu un ma urabelit. Ho, ai am și. Esar gol ho, cu un twist imitam rom. Rodisă ce monitorul conda, ce mașina a fost cuit rom, scuil parma companie, și am trebuit și zirita ce cupe de medicamente, bis, pasta materiale, ati, o să dahuti, o să dai puse procente, spargi. Și nu e mașina, e ca și izleba, o nouă, ganscoi, bulu, vitareba. Mero bico, am scuil parma companie, bis, n-a fost, albat, s-ar tot armii bine, bis, acum tartau ze, am ganscoi de bas, simt rom, matgar, dar eu am rau în țire compania, te ești ce în monitorul din țangare și țari. Tana huli, ce izleba, ihos, ძალიან მცირე კომპანიამ თლიან ბაზართან მიმართებაში, თუმცა იყოს კონცენტრირებული ერთი კონკრეტული მედიკამენტების იმპორტზე და იმ კონკრეტული მედიკამენტების იმპორტისას მას ჰქონდეს ძალიან მაღალი ფასნამატები, იმიტომ რომ მას ამ მედიკამენტს არ ჰქონდეს, არ ყავდეს ჩამნაცვლელი. Მაგრამ წესი მთელი ბაზრისთვის შეიცვლება, ხომ? Არა მხოლოდ ვთქვათ პატარა. Ай, მაგალითად, მთავრობისგან რაც გვესმის, რომ შესაძლოა ფასნამატის რეგულირებაც მოხდეს, რომ ბევრი სხვადასხვა რეგულირება შეიძლება მოყვეს ამას ბაზაზე. Თავარი მარეგულირებელი ფასრაც ეხება, არის რეფერენტული ფასწარმოქმნა, რომელიც აწესებს ჭერს და რომელიც სწავლობს კონკრეტულ. Რაც თქვენი რეკომენდაციაა? Ну, ერთ-ერთი ჩვენ რეკომენდაცია იყო თავისუფალ ფასწარმოქმნის გადახედვა, რომლის შედეგიც არის ეს რეფერენტული ფასწარმოქმნა და ეს კიდევ ერთხელ ამბობ, ბევრ ქვეყანაში მიღებული პრაქტიკა. Მაგრამ ეხო უკვე დამდგარი ფაქტია, როცა ამ განმილ პერიოდში გარკვეულ კომპანიების შემთხვევაში და კიდევ ერთხელ ამბობ, არ არის საუბარი მაინც და მაინც მსხვილ ფარმაცევტულ ქსელებზე. Კიდევ საქართველოში თუ არ ვწდები
ასემეთ იმპორტიორი კომპანია და ბაზარი ამ კუთხით სამის გარდა უამრავ კომპანიას შეგვაქვს მედიკამენტები და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ შეიძლება იყოს ძალიან მცირე კომპანია კონცენტრირებული ერთ ან ორ მედიკამენტზე ოღონდ იმ ბაზარზე ეს კომპანია იყოს დომინანტი რომელიც შეიძლება იყოს დიდი ან შეიძლება იყოს მცირე თუ ამ კონკრეტული მედიკამენტის ბაზარს ავიღებს და აი ეს არის ჩვენი გასაკვირველი თავალი თემა თუ კონკრეტული მედიკამენტის ბაზარზე იკვეთებიან ერთ შემომტანები ან დომინანტები და ესეთ მაღალ ფასთანაც აქვს ადგილი აქ შეიძლება უკვე ვისაუბროთ დომინანტური მდგომარეობის შესაძლო არასათანადო გამოყენებაზე და ნუ ამას ნახავთ უკვე მოკვლევის პროცესში. თუმცა გადაწყვეტილი გაქვთ რომ ეს მოკვლევა ამ მიმართულებით ჩაატარდეს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საკმაოდ მოცულობითი ინფორმაციის ანალიზი, რაც ჩვენ ამ გავრცელებული ინფორმაციის შემდგომ მივიღეთ ჯანდაცვის სამინისტროსგან, თუმცა დიდი ალბათობით შეგვიძლია გითხრათ რომ იანვარში ამის შესახებ მოკვლევა იქნება დაწყებული. ანუ ეს გონივრული ეჭვი, რაც თქვენ BMG-ს უთხარით, რეალურად დასტურდება. აი რა მოკვლევა პრაქტიკულად საფუძველი ეს გასარკვევის საკითხია. თქვენ ძალიან ესე ვთქვათ კონკრეტულად და პროფესიონალურად ცდილობთ რომ ტერმინები შეარჩიოთ, მაგალითად დომინანტური მდგომარეობა და ასე შემდეგ. მთელი ამ ხნის განმავლობაში რეფერენტულ ფასებთან დაკავშირებით რაც გვესმის, არის რომ შესაძლოა ამ ნაწილში კარტელური გარიგების თემა არსებობდეს. ანუ სად შეიძლება გამოიკვეთოს კარტელური გარიგება ამ შემთხვევაში, თუ კი მეც და თქვენც თანხმდებით, თქვენ როგორც ეკონომისტიც და როგორც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელიც ამ შემთხვევაში, რომ ჩვეულებრივი ლოგიკა იქნებოდა რომ ფასი ვთქვათ გაზრდილიყო იმ წამლებზე, რაზეც რეფერენტულის შეზღუდვა არცო. ახეთ მოკლევა რაზეც ახლა მიმდინარეობს, ეს მოკლევა ეხება სწორედ შეთანხმებული მედების შესაძლო შემთხვევას. ხო, აი ამაზე პასუხი გვექნება. მაგრამ იმ ბაზრებზე და სადაც საუბრობთ რომ მაღალი ფასთანაც შეიძლება ერთი მედიკამენტია ჩამოცლებელი ყავს თუ არა ყავს, სადაც არის რამდენიმე კომპანია და დომინირებული მდგომარეობა, რას ნიშნავს, ხომ არის ერთი აღალ წილის კონკრეტული კომპანია, მაგალითად ერთი შემთხვევაში 40%-ზე მეტი ვისაც უჭირავს, ეს უკვე დომინანტია, მაგრამ თუ არის 2, 1 ან 3 კომპანია, ამ შემთხვევაშიც განიხილავს. ნახეთ, სადაც არის მოკლედ რამდენიმე მოთამაშე და რაც უფრო ცირია მოთამაშე კონკრეტულ ბაზარზე, მით მეტია შანსი თეორიულად და პოსტულატურად ავიღო კონკურენციის სამართალში, რომ იმ ბაზარზე შესაძლოა გარკვეული შეთანხმება იყოს, თუმცა ეს ახლა წინასწარ ამის თქმა ნებისმიერ შემთხვევაში რთულია. ეს უნდა გამოიხატებოდეს კონკრეტულ ქმედებაში. მაგალითად, და გონივრული ეჭვი ამ შემთხვევაში იქნებოდა არა ჩვეულებრივი ბიზნეს ლოგიკა, თქვათ როგორც მე ვუყურებ ამ საკითხს, არამედ როგორც თქვენ უყურებთ ამ საკითხს, რომ ეს შეიძლება კარტელური გარიგება იყოს. როგორც ეკონომისტის და როგორც კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის გეტყვით რომ ამ კონკრეტულ ინფორმაციაზე დაყნობით ჩვენ მივდივართ ერთი მიმართულებით, ეს არის დომინანტური მდგომარეობის შესაძლო არასათანადოდ გამოყენება, რაც გამოიხატება მომხარებლისთვის შესაძლო ჭარბი ფასის დაწესებაში. ჩვენ ამ ხასს მივყვებით, თუმცა სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, არის 2 ან მაქსიმუმ 3 კომპანია ესეთი ტიპის ბაზრებზე და გულისხმობ, არ გულისხმობ კიდევ ერთხელ ვამბობ, სხვილ კომპანიებს, გულისხმობ კონკრეტული მედიკამენტების ბაზარს და კონკრეტულ მედიკამენტების ბაზარზე არსებულ იმპორტიორებს, თუნდაც, იმიტომ რომ თქვი ერთხელ კიდე ხას გაუსვამთ, რომ ძირითად შემთხვევაში შესაძლოა მართლაც ის რაც გამოქვეყნდა კომპანიების მიერ ზუსტად ესეთ ფას წარმოქმნას აქვს და ფასნამატს აქვს ადგილი და ეს მაღალი ფასნამეტი სადღაც მათამდე მოტანილ მედიკამენტამდე და საბაჟო ღირებულებიდან სადღაც გზაში ფიქსირდებოდეს, არ გამოურიცხოთ ესეთი რაღაცები, მაგრამ ეს უნდა გაირკვეს და უნდა ვთქვათ რომ სადარი მოკლედ და რა არის ამ მაღალი ფასნამატების მიზეზი? არის ეს დომინირებული მდგომარეობის შესაძლო არასათანადოდ გამოყენება თუ კონკურენციის პირობებში მსგავსი ფასს წარმოქმნა, რაც ძალიან იშვიათია ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ ბაზარზე? ნუ ამასაც ვიტყვით და ამის რა ვიცი ძალიან მცირე თეორიული შანსია, ამასაც გეტყვით და თუ არის კიდე რაღაცა სხვა მსგავსი ტიპის ქმედებები, რაც ჩვენთან არსებულ კონკურენციის კანონთან მოდის პრობლემურად, ამაზეც გვექნება საუბარი. თუმცა აი თავარი რის საფუძველზეც ალბათ ჩვენ მოკლევას დავწყებთ, გითხარით, ეს არის აი ამ კონკრეტული მედიკამენტების ბაზარზე, სადაც 400%-ზე და მეტი მაღალი ფასნამატები უნდა ვნახოთ, არის თუ არა კონკრეტული კომპანიები, დომინანტები და თუ დომინანტები არიან, უკვე იქ მიმართულება იქნება შემდეგი, რომ
ari tu ara es dominantoba gamoqenebuli ara satagatot. Ki Gia Kaukasidze iqo chemis stomari sanam tken shemkhvidodit am studiashi da man tkva rom ai tavis tavad tkvat strukturats ai es vertikaluri integratsiats konkurentsiis khelis shemshleli faktoria. Tkven ase uqurebt tkvat bazris strukturas es sheidzleba iqos tkvat konkurentsiis damamakhinjebeli bazarze. Isev davrqnobi chvens monitorings sadat storet am sakitkhebzia saobar da sadat chven tkvit rom are ძალიან ბევრი სისტემური საკითხი რომელიც უნდა მოგვარდეს და რომლის მოგვარება გასულ წელს იმის წინა წელს დაწყებულია, იგივე რა ცეპტების სისტემა, იგივე რიგი სამართლებრივი რეგულირების საკითხები, ურთიერთობები რეცეპტის გამომწერსა და წამლის რეალიზატორს შორის. ეს სისტემური საკითხები არის მოსაგვარებელი. თუმცა დღევანდელ მოცემულობაში ჩვენ გვაქვს ძალიან ისეთ გამორჩეული სტრუქტურა ფარმაბაზრის მოწყობის. ხო გვაქვს ჰოლდინგური კომპანიები, სადაც გვაქვს როგორც ჰორიზონტალური, აი მაგალითად პირველ ორ საბჭოებში ერთი ჯგუფში, ასევე ვერტიკალური სტრუქტურები, რომლებიც საკმაოდ დიდ ძალაუფლების მატარებელია. დაწყებული დისტრიბუციიდან დამთავრებული კლინიკა სადაზღვევო აფთიაქი თუ ეს შემდეგ არის ერთი ჯგუფის ხელში. რა თქმა უნდა, ძალაუფლების ბადიდია და დღეს ეს სტრუქტურა არის უფრო მეტად კომერციული ინტერესის მატარებელი, ვიდრე pacientistvis sauketeso archevanis shemtavazebeli. Anu upro martivat ro vtkva rom erti jgupis crash qopi svadasva strukturebi dainteresebuli aria pirobitat sakutari shemtanili medikamenti sakutari receptis damnishnavis sashvalebit sakutar kselshi tu svis kselshi gakidos vidre shestavazos bevri archevani mokalakes da ais receptebi da generikuli tu არჩევანის გაჩენა რეცეპტში სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რომ მე როგორც პაციენტი, რომელიც მივდივარ რეცეპტის გამომწერთან, მან უნდა მითხრას, რომ კონკრეტული სავაჭრო დასახელების მედიკამენტი კი არ არის ჩემთვის აუცილებელი. ამ სავაჭრო დასახელებების უკან დგას მედიკამენტების მთელი ჯგუფი, მათ შორის სხვადასხვა სავაჭრო დასახელების, მათ შორის სხვადასხვა შემომტანების და მან უნდა მითხრას, რომ იცით რა არის, აი ეს კონკრეტული ჯგუფის მედიკამენტი გჭირდებათ თქვენ, რომელიც არის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე არჩევანის და თქვენ თავად გადაწყვეტთ, რომელია თქვენთვის უფრო მისაღები. ეს არ არის მარტივი გამომდინარე წარსული ისტორიიდან, იმიტომ რომ ჩვენ თქვით ჩვენს მონიტორინგში, რომ ძალიან ბევრია არაკეთილ სინდისიერი მარკეტინგის და გარიგების შემთხვევები, როდესაც კონკრეტულ მედიკამენტის და რეცეპტის გამომწერს აქვს კონკრეტული ინტერესი, რომელსაც მას აძლევს წამლის იმპორტიორ და ბუნებრივია ეს ამ ინტერესს მიყვება. Ну, რაც რეალურად ყველგან ხდება თავის სოფლიოში. ეს არ ხდება. ეს არის თავის სოფლიოში რეგულირებული, არის გამჭირვალე, არის დეკლარირებადი, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანის მონაწილეობა კონფერენციაში, ნებისმიერი ადამიანის მიღებული საჩუქარი იმპორტიორი კომპანიებისგან დეკლარირდება და ყველამ ყველაფერი იცის და იმ შემთხვევაში თუ არაკეთილ სინდისიერი იცით რა არის ამ სფეროში ახლა მე და თქვენ ეკონომისტები ვართ და ბევრჯერ ვისაუბრია რომ საერთოდ საბაზრო ეკონომიკა არის გადამწყვეტი და მთავარი მაგრამ ჩვენ ბევრი საუბრის მერე და აი ძალიან ბევრ საკითხს დეტალურად ჩახედვის შემდეგ შეიძლება სავსებით მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ ფარმაცევტული არის ბაზარი არის ის ბაზარი სადაც გამჭირვალე რეგულაციები და ჩვენ თქვით ჩვენს იმაში და არ ერთ-ერთ შორს ეფასება, სადაც ჩვენ საუბარია რომ საერთოდ საქართველოში რეგულაციების ნაკრებობით და მაღალი კონცენტრაციით გამოირჩევა ფარმაცევტული ბაზარი. ამიტომ ამ სფეროში პაციენტზე, მოქალაქეზე ორიენტირებული გამჭირვალე რეგულაციები, რომელიც სისტემურია, კომპლექსურია და მოიცავს ძალიან ბევრ მიმართულებას, არის სწორი გამოსავალი რომ იყოს მეტი კონკურენცია ამ რეგულაციების ქუდის ქვეშ და იყოს არჩევანი პაციენტებისთვის და იქ კიდევ აი დაუბრუნდები იმ საკითხს, სადაც ნახულობენ რომ ასეთი არაკეთილ სინდისიერი გარიგების ფაქტებია, აი ეს ძალიან კაცრი სანქციებია კონკრეტული პიროვნების მიმართ, შეიძლება სამდომ ლიცენზიის ჩამორთმევითაც დასრულდეს აი ესეთი ტიპის ქმედება. ჩვენ ეს ალბათ მივალთ აქამდეც, როდესაც აი ესეთი შემთხვევები ზედაპირზე ამოვა და მეც და თქვენც გვეცოდინება, რომ ვინ არიან ეს ხალხი, ვინც კონკრეტული საკუთარი ინტერესიდან გამომდინარე გვინიშნავს მედიკამენტს და არა ის, რომ არჩევანი შემოგთავაზოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
Ibatonă, celis ședeame pați vaccine, meta, am cut hit mindarum și vă geamăt, orietăzot de sami, țeli, ai ras ca mohoftui, trogorți, tu ai nisa agent, o stui, tu ai precedentul, sacmebsta, tu ai rami, martule, bitap irept, ai am cut hit ca nu tare basu, orietăzot de aut, hit, celis ramden, megeg masat, tu cu et cu etani, se piro basu, da guidept, rogoriț, se tocat noiembrie și ședeame bisas. Ძალიან საინტერესოა. Uite, am avut un guaus, ședege, birit, ce gulie am atlavit, am avut, dar am avut un gegmașit, rats, gulis, hops, șemdgum, nabidžips, promet integrație, istuis, ce anunț că basat, s-a cloat niște lovani roli, jaus, arait strategie, știu, gegmașit, zivart, s-a dat, hovot, lovrat, uketept, ganahlebas, ce anunț că s-a rulebul, s-a kithreps, da, șemdgum și da, s-a greg, s-a kithreps. Cel scund a pierdut elice, de s-a cum horbel ca uklebe, bis status cu trit, sruli. Შეიძლება ითქვათ წელი ჩავატარეთ და საკმაოდ აქტიური წელი ქონდა 600 მეტი განაცხადეთ და მიღებული გადაწყვეტილებებით და შედეგებით. Თქვენს საქმის ყურში ხართ და კონკურენციის კუთხითაც არაერთი მნიშვნელოვანი საქმე და გადაწყვეტილება ქონდა, მათ შორის საწვავის ფარმაციის ელექტრობილეთების ელექტრონული ბილეთების მიმართულებით, რომელზეც გეტყვით ასევე რომ ეს საკითხი პრაქტიკულად დასრულებულია უბრალოდ ბოლო პროცედურებია და წლის ბოლომდე თუ არა აი პირველივე სამუშაო დღეებში საზოგადოება ჩვენ გადაწყვეტილების შედეგებს გაიგებს, ანუ წლევანდელი წლის შედეგია, მოკლედ ეს მოკლევაც ესე რომ ვთქვათ. Და ასევე ჩვენი აქტივობები საერთაშორისო მიმართულებით. Მნიშვნელოვნად მივიჩნევდი იმ საკითხსაც, რომ სახელს ვიცვლით 2024 წლიდან და ვიქნებით კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტო, ეს უკეთესად გამოხატავს იმ ჩვენს ფუნქციას და დანიშნულებას, რითაც ვართ დღეს წარმოდგენილი ბაზაზე. Ირაკლი, მომხმარებლის უფლებების კი არა, კონკრეტულად მომხმარებლის დაცვის სააგენტო. Კი, მომხმარებლის დაცვის. ხო, რატომ აირჩიეთ ეს? Განმეორდები, ეს არის კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტო. Არა, მე კითხვა მაქვს მართლა, რატომ უფლებების არა უფრო ზოგადად თქვათ, რაც რეალურად თქვათ, ცოტა მეტი ბალანსის მომენტი იქნებოდა თქვათ ბიზნესსა და მომხმარებელს შორის, მაგრამ კონკრეტულად მომხმარებლის დაცვის, ანუ რეალურად განსხვავდნავ იქითკენ ჩნდება რომ თქვა არა, არ მგონია ეგრე იყოს, იმიტომ რომ კონკურენციის დაცვა პირდაპირ მეწარმე სუბიექტებს ეხება მომხმარებელთან ერთად და ჩვენ საქმეებს და პროცესს ნახავთ როგორ ხდება განხილვა მომხმარებლის საკითხების თუ ურთიერთობების, ეს აბსოლუტურად დაბალანსებული პროცესია და აი რამდენ შემთხვევა გახსოვთ, როდესაც მეწარმე სუბიექტი დაჯარიმდა. Ძირითადად საკითხი მოგვარდა, პირობით შეთანხმება გაფორმდა და ორივე მხარე ყოფილია მოყარებელმა შედეგი მიიღო და ბიზნესმაც მოარგო არსებულ კანონდებლობას საკუთარი საავჭრო პოლიტიკა. ხო, ეს აბსოლუტურად დაბალანსებული პროცესია. Ას რა ვიცი, აღქმაში რომ მართლა სხვადასხვანაირი იყოს, მაგრამ არ დაუკავშირებდი ესე სამხრივ პოზიციონირება, ჩვენ ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ რეალურად რა. კი. და ასევე მინდა აღვნიშნო, თქვენს ვებგვერდს ვსწავლობდი, დეტალურად შევისწავლე და ძალიან კარგია ის პრაქტიკა, რაც გაქვთ ექსანტე რიასთან მიმართებით, როდესაც ესე ვთქვათ, საბოლოო ჯამში სწავლობთ იმას, თუ რა გავლენა იქონია, ვთქვათ, თქვენმა გადაწყვეტილებამ მერე უკვე ბაზარზე და მგონია, რომ აი ფარმა ბაზარი შეიძლება იყოს ასეთი, სადაც ვთქვათ, მე მომინდებოდა, რომ ნახო ეს კვლევა, იმიტომ რომ რეალურად ეს კვლევები მართლაც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ნაკლებად მტკიცებულებაზე დაფუძნებული იყოს შემდგომში, ვთქვათ, ჩვენი მსჯელობებით. Კეთახმებით, 2024-ში უფრო მეორე ნახევარსკენ ჩვენ გვეგმავთ ამ მონიტორინგის რეკომენდაციების იმპლემენტაციის შედეგად რა გავლენები იყო ფარმა ბაზარზე. თუმცა პირველადი შედეგებით, აი ერთ-ერთი ინდიკატორი, თა შეიძლება მე დღეს ეს გავზომო, არის ინფლაციის მაჩვენებელში ფარმა პროდუქტებზე არსებული ფასების დინამიკა და იქ ხედავთ, რომ კლება მიმდინარე წლის მთლიან სურათში მედიკამენტებზე და ეს ვფიქრობ
ai am procesul de reforme, bizi dansa curăva, romelis mi-am din areops, cândat suis, sa ministros chridan. Ibat unu, cuenta nara, magram cândat suis sa ministros, stai în mind sau obrot haris xze, da, este cu atunci. Haris se kipa suhet, nahet. Haris se kipa suhet, însep tu amovat cu ani monitoringis recomandatie vidan, cu ecanesh mokmedeps, GMP, standarde, tase. Distribuții speciale standarde. Arma kratkomda informația asrulebis chesakhebs, magram es standardebis arsebobs tavistavat kveqanashi gamorichvs ukharisqo medikamentebis shemosvlas da randomnat chem tsnobelia saministro im karkhnebshi tsakhurtsilebs vizits da shemotsvebas am kharisqis standardebis saidanats kveqanashi khteba medikamentebis importi da tu es protsesi shekrulia mashin chven ar unda gveshinodes dabalfasiani am nebismer kveqana shemtan medikamentis imitom rom Vreau să spun că medicosul este medaun, magram, tu ești sistemul mușaob scargat, așa că ar gamuri să scoți ușor cu medicamentul, cu ești bazar de bohtes. Madluba, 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 Madluba